გამარჯობა მეგობრებო, გიბრუნდებით ნეოდით პროექტის ახალი ეპიზოდით და დღეს ჩვენ გავარჩევთ და შევადარებთ კორპორატიულ შიდ აპლიკაციაზე, სეთხოვს აპლიკაციაზე, წვდომის პროცედურას, კლასიკური ტექნოლოგიის გამოყენებით და Cloudflare Zero Trust პლატფორმის გამოყენებით. მოგესალმებით, რომ Zero Trust Network Access-ი, ZTNA, არის ტექნოლოგია, რომელიც ძლებს ხდის კომპანიაში Zero Trust უსაფრთხოების მოდელის დანერგვა. Zero Trust არის IT უსაფრთხოების ფრეიმვორკი, რომელიც თვალისწინებს, რომ საფრთხეები არსებობს როგორც კორპორატიული ქსელის შიგნით, ასევე კორპორატიულ ქსელს გარეთ. ანუ შესაბამისად, Zero Trust-ი მოითხოვს ყველა მომხმარებლის და ყველა მოწყობილობის მკაცრ შემოწმებას, სანამ მათ კორპორაციის შიდა რესურსებზე ზდომის უფლებას მიიღწევს. არსებობს რამდენიმე ძირითადი პრინციპი, რომელიც განსხვავებს ZTNA არქიტექტურას VPN ტექნოლოგიისგან და ასეთი პრინციპებია, ქსელთან დაკავშირება, არ ანიჭებს მომხმარებელს აპლიკაციაზე ზდომის უფლებას და პირიქით, თუ მომხმარებელმა მოიპოვა ქსელი ზდომის უფლება, ეს იმას ანიშნავს, რომ აპლიკაციაში შესვლის უფლება აქვს. ZTNA იგვაძლევს საშუალებას არ გამოვაჩინოთ ქსელში IP მისამართები, ანუ დაკავშირებული მოწყობილობებისთვის შიდა აპლიკაციის გარდა და შიდა სერვისების გარდა ქსელის დანარჩენი ნაწილი უხილავად დარჩება. ეგრეთ წოდებული device posture-ის შემოწმება, ანუ რამდენად სანდო და უსაფრთხო მოწყობილობა, რომელიც ითხოვს აპლიკაციაზე ან სერვისზე ძდომას და ასევე ZTNA solution-ები ხშირ შემთხვევაში ინტეგრირდება identity provider და single sign-on პლატფორმებთან და ასე შემდეგ. წინა ეპიზოდებში ვისაუბრებთ და გავარჩიეთ Cloudflare-ის ისეთი ელემენტები, როგორებიცაა WARP, gateway პოლიტიკის ყენების რამოდენიმე სცენარი, remote browser isolation ტექნოლოგია და blocking policies გამოყენება. დღეს დროს დავუთმოთ Cloudflare Access, Zero Trust Network Access-ის მოდელს, Cloudflare-ის ყველა ნახსენები კომპონენტის გამოყენებით. დემოზე განვიხილოთ self-hosted applications-ზე, კომპანიაში და აპლიკაციაზე ზდომის ორი სცენარი და პირველ რიგში წავიდეთ კლასიკური ქსით, შევიდეთ VPN-ში. Need open VPN-ის კლიენტს, გავდივართ ავტორიზაციას. ახლა შეგვიძლია გადავიდეთ Bitdefender Gravity Zone კონსოლის აპლიკაციაზე. მეუთითოთ შიდა IP. კონსოლზე ძდომა მოვიპოვოთ. ახლა ჩავატარებთ ექსპერიმენტი და ვნახოთ რა სერვისები იქნება ხელმისაწვდომი და რა სერვისები გამოჩნდება მოწყობილობისთვის ამ კონკრეტულ საბნეთში, სადაც განთავსებულია ჩვენი აპლიკაცია. Вышивает порт сканерс. Да, хедаут рассурули в შემთხვევაში кибер დანაშავის შეუძლია მომწერავი ინფორმაცია მიიღოს გახსნილ პორტებზე და იმ სერვისებზე, რომელიც გვაქვს წარმოდგენილი იმ საბნეთში, სადაც განთავსებულია Bitdefender Gravity Zone Manager კონსოლის აპლიკაცია. გარკვეულად, ახლა ვცადოთ მეორე გზა, მეორე ალტერნატივა, რომელსაც გვთავაზობს Cloudflare-ი. გავთიშოთ VPN-ი. და შევიდეთ Cloudflare-ს Zero Trust პლატფორმაზე. გადავდივართ Access-ზე და აქ გვაქვს იმ აპლიკაციების ჩამონათვალი, რა აპლიკაციებზე ძმომა წინასწარ ქონდა გაწერილი და წინასწარ ქონდა გათვალისწინებული. ჩვენი დემოსთვის განვიხილოთ ისევ და ისევ Gravity Zone Management Console-ზე ძმომის ორი სცენარი, web-based აპლიკაციაზე ძმომა და SSH Management Console-ზე ძმომა. და ხედავთ, რომ აპლიკაციაზე შესასვლელად ვიყენებთ არა შიდა IP-ს, არამედ წინასწარ გაწერილ URL-ს, წინასწარ გაწერილ დომენს, რომელსაც თავაზობს Cloudflare. Okay, ხედავთ, რომ Cloudflare Access-ი არ გვიშვებს შიდა კორპორატიულ აპლიკაციაზე და ეს განპირობებულია იმით, რომ WARP-ის აგენტი, Cloudflare Gateway აგენტი არ გვაქვს ჩართული, ანუ device posture-ი არ გვაქვს დამტკიცებული. Okay, WARP-ი ჩართოთ და ხედავთ, რომ შეგვიძლია ჩვეულებრივად შევიდეთ და ზდომა მოიპოვოთ Bitdefender Gravity Zone კონსოლის web interface-ზე. მეორე ალტერნატივას ვნახოთ. ანუ SSH-ით ზდომა იგივე აპლიკაციაზე. და ხედავთ, რომ Cloudflare-ს აქვს SSH-ის ბრაუზერში რენდერინგის ფუნქცია.
ახლა უფრო დეტალურად განვიხილოთ, რა გვიწერია კონკრეტულ აპლიკაციის პოლიტიკაში. პირველ შემთხვევაში აუცილებელია აპლიკაციის დომეინის მითითება, რომ ვიცოდეთ რა URL-ზე, რა დომეინზე იქნება ჩვენი შიდა აპლიკაცია ხელმისაწვდომი გარემო მომხმარებლებისთვის. და პოლიტიკაში აუცილებელია გავწეროთ წვდომის წესები, ანუ ამ შემთხვევაში გვაქვს mail-ით ავტორიზაცია და web gateway client-ით ავტორიზაცია. დამატებით ფუნქციებს რაც შეეხება, შეგვიძლია დავამატოთ ადმინისტრატორის მხრიდან დასტურის ფუნქცია და ასევე მომხმარებელს შეგვიძლია ჩავურთოთ ახსნა განმარტების მოთხოვნის ფუნქცია. ანუ თუ კონკრეტულ რესურსზე მომხმარებელს ჭირდება დროებით წვდომა, ადმინისტრატორს უნდა შეატყობინოს რისთვის ითხოვს წვდომას. და ამ შემთხვევაშიც გავიმეოროთ პორტ სკანინგის ცდელობა. გადავდივართ იმ URL-ზე, რომელთაც Cloudflare Management Console-ზე გადავდივართ გარე პერიმეტრიდან, ვთავთ სკანირებას და ვხედავთ, რომ სკანერების დროს ჩანს Cloudflare-ის გარე IP-ები, ანუ თქვენი შიდა ინფრასტრუქტურაში რა სერვისები, რა ოპერაციული სისტემები და რა აპლიკაციები განთავსებული. გარე მომხმარებელს არანაირი წარმოდგენა არ აქვს და ვერც ექნება თუნდაც ჰქონდეს შიდა აპლიკაციაზე ძდომა მოპოვება. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. შემდეგ ეპიზოდში მე მოგიყვებით Bitdefender Gravity Zone პლატფორმაზე და კერძოდ მის ფუნქციონალზე, რომელიც გვეხმარება ransomware ტიპის შეტევების მოგერიებაში და ransomware ტიპის შეტევების პრევენციაში. დავიკავშირდით სოციალურ ქსელებში, გამოყევით სოციალურ ქსელებში, კითხვები და მოსაზრები თუ გექნებათ აუცილებლად გაგვიზიარეთ, მოვა შეხვედრით.